ტომდი ახ რა თქმა უნდა მე აბსოლუტურად გაუგებარი იყო ის განცხადებები რომელიც ჩვენ გუშინ პარლამენტის ტრიბუნიდან მისგან მოვისმინეთ და ხეცით როგორ არის ბოდიშის მოხდა საერთოდ ისეთი თემა რომელსაც ვერავის ვერ დაავალდებულებ ადამიანს ან გააქვს განცდა რომ ბოდიში გაფოსახდები ან არა ეს ცოტა ისეთი საკითხია პირადი დამოკიდებულებების და შეხედულებების ამიტომ ვერავის ვერ მოთხოვმე ბოდიშის მოხდას მე შემიძლია შევაფასო უბრალოდ ადამიანების განცხადებები და ამაზე გითხარ. ფიქრობ რომ ეს განცხადება იყო ალბათ უფრო გაუაზრებელი მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა ეს განცხადება ცდება ყველანაირ დასაშვებობის ჩარჩოს და მე არ მგონია რომ თუნდაც ბოდიშის მოხდა იყოს პრობლემა ყველა იმ ბავშვს რომელსაც საქმე ეხება დაუნის სინდრომის მქონეს მათ მშობლებს მე პირადად ვხდი ბოდიშს და ყველა ამ ბავშვის უფლება რომელიც თანასწორია კანონის წინაშე უნდა იყოს დაცული ჩვენი სამინისტრო ვართ და ის მთავრობა ვართ რომელიც ბავშვთა უფლებებზე დღენია და გმუშაობთ ამიტომ რა თქმა უნდა ასეთი განცხადებები არის ცალსახად მიუღებელი. ეს არ არის ალბათ ის მდინარე, რომელშიც მე უნდა შევიდე ახლა და ვისაუბრო ამ თემაზე, რადგან საკმაოდ ბევრი მოვისმინე, მათ შორის ადეკვატური შეფასება მოვისმინე იმასთან დაკავშირებით. შეფასება, მათ შორის პარლამენტიდანაც გაკეთდა ადეკვატური და პარლამენტში მათ შორის ფრაქციის თავმჯდომარემ გააკეთა შეფასებები. მე ვიტყოდი, რომ ალბათ დროა დავსვათ აქ წერტილი ჩვენ საზოგადოებამ და თვითონ კონკრეტულმა ადამიანებმა მიიღონ გადაწყვეტილებები. ბოდიშს მოიხდიან, არ მოიხდიან. ჩვენ მე ასე მგონია, ჯობია რომ ამ პროცესს არ დავასხათ, ასე ვთქვათ, ცეცხლს ნავთი დამატებითი და ჯობია რომ დამშვიდეთ და დაწყოთ.